ქუთაისის მერიამ შეპესე პარკინგსერვისი 2015 წელს, იმიტომ შექმნა, რომ პარკირება მოეწესრიგებინა, ასევე ქალაქის ბიუჯეტს შემოსავალი მიეღო. თუმცა ვერცერთი ამოცანა ვერ შესრულდა. ადგილობრივ ბიუჯეტს შეპესე პარკინგსერვისისგან 2016 წლებში იჯარის თანხის სახით 2,259,988 ლარი უნდა მიეღო, თუმცა მხოლოდ 150,000 ლარი მიიღო. იმის გამო, რომ კომპანია ვერ ასრულებდა იჯარის ხელშეკრულებით ნაკისრვალდებულებებს, მერიამ გააუქმა მასთან 2020 წელს ხელშეკრულება და კომპანიას ქონება უსასყიდლო უზურპუქტის ფორმით გადასცა. რაც შეეხება დაგროვილ დავალიანებას, დავალიანება არასრულად დაუანგარიშა და გადასახდელად 10 წელზე გადაუნაწილა. დავალიანების გადახდის გაწერილი გრაფიკის მიხედვით, პირველი შენატანი კომპანიას ადგილობრივ ბიუჯეტში 2020 წელს უნდა განეხორციელებინა 50,000 ლარის სახით, თუმცა ეს ვერ შეძლო. უფრო მეტიც, კომპანიამ სუბსიდიის სახით მიიღო მერიისგან 26,700 ლარი დამატებით. ამ დროისთვის კომპანიაში 35 ადამიანია დასაქმებული. კომპანიის ბიუჯეტს მოქალაქეები ავსებენ პარკირების საფასურის გადახდით, რაც ადგილობრივმა თვითმმართველობამ განსაზღვრა. კომპანიის შემოსავალი სრულად ადმინისტრაციულ ხარჯებს ხმარდება. აღსანიშნავია, რომ პარკირების საფასურის გადაუხდელობის გამო მოქალაქეებს ჯარიმები ეკისრებათ, რაც ადგილობრივი თვითმმართველობის ბიუჯეტში მიდის. პარკინგსერვისის ხარჯებისა და ბიუჯეტში ჯარიმების სახით შეტანილი თანხების შესახებ ინფორმაციის გაანალიზების საფუძველზე აღმოჩნდა, რომ ყოველწლიურად საშუალოდ მოქალაქეებს 252,800 ლარის გადახდა უწევთ ჯარიმის სახით, ხოლო აღნიშნულის ადმინისტრირებას 457,630 ლარი ხმარდება. გამოდის, რომ მოქალაქის მიერ გადახდილი ყოველი 1 ლარი დამატებით გადასახადის გადამხდელს ლარი და 80 უჯდება, რაც არასწორ მენეჯმენტზე მიუთითებს. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მიაჩნია, რომ ქუთაისის მუნიციპალიტეტმა უნდა გააუქმოს შეპესე პარკინგსერვისი და იზრუნოს პარკინგის სერვისის ტენდერის ან აუქციონის გზით შესყიდვაზე. ამასთან განსაზღვროს გონივრული ფასი, რომელიც არ იქნება იმაზე მეტი, რაც თავისსავე შექმნილ კომპანიას დაუწესა. ამასთან სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა უნდა შეისწავლოს შეპესე პარკინგსერვისის საქმიანობა, ასევე კომპანიისა და მერიის ურთიერთობა და დანაშაულის ნიშნების აღმოჩენის შემთხვევაში გადასცეს საქმე საგამოძიებო ორგანოებს.